მე ვარ ლადო, ვარ 21 წლის, ჩემი ჰობია ხატვა და ვარჯიში და ასევე იოგა. ვსწავლობ თბილისის სამხატვრო აკადემიაში. ძალიან ყოველფილი ვარ. მიყვარს ძალიან ცხოველები და ზოგადად ყველა ცოცხალი არსება, რაც არსებობს. ასევე ვარ ვეგეტარიანელი და ყოველთვის პოზიტიურად და კარგად ვუყურებ ცხოვრებას. Coming out-ი ესე საჯაროდ გავაკეთე 17 მაისს დავდე Facebook-ზე ფოტო. ქოლ გამეჭირა და მე ჩემი მაიკა მეცვა, რომელზეც მახატია დროშა და მაგის მერე სხვათა შორის არ მოყოლია არანაირი აგრესია, რაც არის ძალიან გასაკვირი და ყველამ ისე კარგად და თბილად მიიღეს და ეგ ძალიან გამიკვირდა და ძალიან მიხარია, რომ ამდენი ადამიანი არსებობს ჩემ გარშემო, ვინც ამას კარგად იღებს, მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ არ არსებობენ ის ადამიანები, რომლებიც ამას ძალიან ცუდად იღებენ და ეს მე მგონი 90%-ია ჩვენი პოპულაციის, რომელიც ამას ცუდად იღებს. ბავშვობაში სულ ვფიქრობდი, რომ წავალ მეთქი აქედან და იქ შევიქმნი ოჯახს და იქ სადმე სხვაგან საზღვარგარეთ, სადაც კანონიერია ყველაფერი, შვილის აყვანა და დაქორწინება და ასე შემდეგ, იქ ვიქნებოდი ბედნიერი და კარგად ვიქნებოდი, მაგრამ ეს ბოლო დროა შემეცვალა აზრი და მივხვდი, რომ პრობლემებს, როდესაც გაურბიხარ, ის პრობლემების გადალახვა არ არის და შენ პრობლემებს არ უნდა გაექცე და უნდა დაუპირისპირდე და აუცილებლად გადალახავ და დიდი შანსია, რომ 10 წელიწადში ყველაფერი ბევრად უკეთესად იყოს და არ გამიჭირდეს აქ ცხოვრება და მე ამისთვის ვიბრძოლებ, რომ კარგი გარემო შევუქმნა ჩემ თავს და სხვებსაც. სახელმწიფო არ აღვიქოს ჩვენ როგორც ადამიანებს და ხშირად სახელმწიფო უწყობს ხელს, რომ უფრო მეტი აგრესია გამოიწვიონ და უფრო მეტი ძალადობა მოხდეს და ეგეც აუცილებლად უნდა შეიცვალოს, მარტო ჩვენ ხალხი ვერაფერს ვერ გავხდებით თუ სახელმწიფო ვერ მიხვდება, რომ ყველანი თანასწორნი ვართ და ბოლოს და ბოლოს შემოიღეს ის კანონი, რომ არ უნდა დაჩაგრო LGBT წარმომადგენლები და მოდი მივყვეთ ამ კანონს, იმიტომ რომ კანონი მაინც კანონია. მე ძალიან გამიმართლა ზოგადად ცხოვრებაში, იმიტომ რომ დედა ჩემი ჩემ გვერდზე დგას და ალბათ ყველაზე დიდი რაღაცაა ეგ, რომ დედამ გაგიგო და დედა გიდგას გვერდში, მაგრამ არიან ადამიანები, ვისაც დედები არ უდგებიან გვერდში და პირიქით სახლიდან აგდებენ და მე ვერ ხვდები, როგორ შეიძლება, რომ ბავშვისთვის, რომელიც გაზარდე და რომელსაც მთელი ცხოვრება უყურებ და შენი სისხლი და ხორცია და შენი ნაწილია, ესე ერთი რაღაცის გამო აიღო და მასზე თქვა უარი, ანუ ჩემთვის უბრალოდ მიუღებელია ეგ და ეგ არის ჩემი აზრით ძალიან დიდი სიბოროტე, ვერ ხვდები როგორ შეიძლება, რომ ადამიანს ამდენი ზიზღი და ამდენი აგრესია გააჩნდეს, რომ თავის სისხლზე და ხორცზე თქვას უარი და ისე ვიტყვი იმას, რომ მოგიწოდებთ, რომ ერთმანეთი გიყვარდეთ და ერთმანეთს გაუგოთ და ვიყოთ ბედნიერები ერთად და არა ომში და უბედურებაში და ჩხუბში, იმიტომ რომ ბევრად უფრო მარტივია ცხოვრება, როცა ერთმანეთის გვესმის და ერთმანეთი გვიყვარს.